ეს თქვენი ხედავთ აპირისპირებას, რომლებიც კაცობრიობას ჯერ არ უნახავს და ვინც ნახა ის ყველა გააგიშა. დღეს ნახავთ ივი ყველა ბრავლერის წინააღმდეგ. ამიტომაც მოიმზადეთ ხახნა და ალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ჩაუჯექით ამ ვიდეოს. ორიგინალი აღწერაშია. პირველი, ნახოთ ვინც წინააღმდეგ არის ივი. და რა თქმა უნდა შელი წინააღმდეგ, იმიტომ რომ შელის ერთ-ერთი პირველი ბრავლერია, რომელსაც იღებს მოთამაშე ბრაულ სტარში შესვლისთანავე. კარგი, ნახო შელის წინააღმდეგ რა გამოვა. Ну, ჩვეულებრივი მომენტი გვაქვს რა. ივი საქ ამ შემთხვევაში სტარი, რომელიც ეხმარება, რომ პირველი ვენასროლი იყოს მაქსიმალური დემეჯის და ბოლო ნასროლი რა თქმა უნდა ნაკლების. ამ სტარის გარეშე ივის პირველი ნასროლი არის დაბალი, ანუ ნაკლებს უკავს და ბოლო ნასროლი ბევრს უკავს, მაგრამ ამ სტარით პირიქით. კარგი, შელის აქ სტარი, რომელიც ეხმარება სიცოცხლის შევსებაში ყოველ 20%-ზე უფრო იქნება მის სიცოცხლის რაოდენობა. ნახოთ რა იქნება. დაინახეთ როგორ შეიცვლის შელი? იმედი დაინახეთ ხო როგორ შეიცვლის შელი? მოდი კიდევ დავაკვირდეთ. Ну, ამ შემთხვევაში ავტორს კერძოთ ლექს სწორედ აქ გათვლილი, როგორ რანაირად როგორ მოხდეს ეს თელი დაპირისპირება. ამიტომაც იგი, რადგან შორს მსროლელი ბრავლერია, დგას შორს. მოდი კიდე დავაკვირდეთ. შელის სიცოცხლე აკრება, ნახეთ. შელის ეს თარი რო არა, უბრალოდ განწერული იქნებოდა. კიდევ დავაკვირდით ამას. 3366 სიცოცხლე. მე შეიძლება შემდეგი ნასროლი 1600 უხდება სიცოცხლე. 1600, მაგრამ აქ უკვე სტარი ირთვება და ისევ 3000 გაუხდა სიცოცხლე. აი შიგი მოხდა ეხა თქვენ სინაშე. შელი დაამარცხა მხოლოდ სტარის ამსახურებით და ამ სტარს ძალიან იშვიათად იყენებენ. საერთოდ ხშირ შემთხვევაში შელი იყენებს შენელების სტარს. შენელების სტარით შელი როცა სუპერს გაარტყავს მოწინააღმდეგეს, ის ანილებს თავის მოწინააღმდეგეს. ამ შემთხვევაში კიდე, ნუ როგორც ხიბლებით, მაგრამ მაღალი შანსი იმის, რომ შელი მოუგოს ივის. Ну, რა თქმა უნდა, თუ შორს არიან ერთმანეთისგან. ნახოთ შემდეგი ნაწილი. ოპა, ნიტა. ნიტა თუ ივი? ნიტა უფრო, იმიტომ რომ ნიტას ისიოცხლე აქვს, მაგრამ ივი ბევრს უკავს. ალბათ ივი. ნიჩია. მოიცა აქ მეორე რაუნდი. სადა მეორე რაუნდი? ა, როგორც ჩანს, ერთი რაუნდი იქნება და მხოლოდ სტარებით. ესე გადაწყვიტა ლექსამ. აი, ნახოთ. კოლტი მოუგებს. თითქმის ნიჩია იყო, თითქმის აგო კოლტმა ხუ არ გადაო, რაღაც იქია გაუგებარი. ბული წააგებს, რა თქმა უნდა. ივი მოკალი. არა, ხურკავდო და მარცხა ივი მეთქი ბული არანეირად. როგორ მოხდა ეგ ამბავი? არ მჯერა, ჯესი. ჯესი წააგებს. იო, როგორ რანეირად ხდება? ესეთი სუსტი ბრავლერია? ყველა მას გამარცხდება ფაქტიურად. ან მარცხდება, ან ნიჩი თავდება. როკი. აქ ის ნიჩია მოკდება ხა. Ну, არ დამთავრებული იყო მოკდებოდა სესხლისგან. მაიმუნდება. მაიკიშ მაიკი. მოკლედ ნიჩი აქვს. ეღეთავები, საცხო. რა ხდება? ეს რა გამოუშვის? კიდევ წააგო. ყველგან აგებს. რანაირად. პრინციპში კარგიც არის, გეტყვი რატო. ტიკი, ტიკი თავი წააგი, ვერასდროს, ვერასდროს. ვერასდროს. რბაბიტობა. რბაბიტა მოიგებს, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, შემდეგი ემზი. ემზი მოუგებს, რა თქმა უნდა. ყველას ამარცხება. ხედავთ, ხო, ყველას დამარცხება საერთოდ. სტუსთან დამარცხება, რა თქმა უნდა. Ну, ნახე, ნიჩი დაამთავრა საღოსტოს. ბატო ფლექსიანი ხდება ის. ელ პრიმო. მოიგებს. პრიმო მოგებს. რამდენი ხანი უნდა ჩატვირთვა საკურდებით ამას? ნასროლის მე რამდენი ხანი ჭირდება ჩატვირთვას და ის როლა. და ნახე რამდენი ხანი უნდა გადატვირთვას? იმდენი ხანი უნდა, რომ ეპრიმო ასწრებს და მოკლას და ჟირა. ძალიან ნელია გადატვირთით. ასე ხა თუ გურის სუსტი ბავლერია? ნახე. მე მგონა რომ არ იქნებოდა ესეთი სუსტი ერთ-ერთზე დაპირისპირებაში და ფიქრობდი რომ მეთქი ესა სიგიჟია. როგორ შეიძლება რომ არ იყოს სუსტი თქო? უნდა იყოს ეს პრობლემა სუსტი. 100% უნდა იყოს ეს პრობლემა სუსტი და ძალიან კარგიც არის ესეთი სუსტი არის ერთ-ერთზე დაპირისპირებაში. ოგომ წააგო, რა თქმა უნდა. ეს თქმა უნდა. სუპერიც არის რა. ნუ სუპერი თუ მოუგებდა. როზეც მოუგებს ესე ხო? კი, ნახე, რამდენიხან იტვირთება. იმდენიხან იტვირთება, ვეღარ მოასწრო. ბოლოს ასწრებდა, ბოლოს ასწრებდა. რიკო. ნიჩია რიკოსთან. ძალიან კარგი. ჩელიჯობი კარგად მიდის. უფრო უარესულოდი. მიხარია რომ ესე არის და
ყველას უარკლავს მარტივად, ძალიან კარგი ამბავია. აჰა, ბოლოს. იმდენი ხანი უნდება ჩატურსას ბოლოსკენ, რომ საერთოდ ვეღარ ასწებს ვერაფერს. პენსას ნიჩი ალბათ. აა, პენს მოგო. პენი ისეთი შემთხვევაა, რომ აი ძას კოსტოროთ არ გათვლილი ეგამბავი რა, ვინც მარტივად დაიწევა და დაიჭერს იმის ინაუნდეგ ზუსტია. კალცანც უნდა მოიგო, სწორად არ გათვლილი. ჯექსა ვერ მოიგებს. ანუ მოდი პიტაბ გეტყვით რა ხდება და რა ზიარი საუბარი რა. იგი როგორც ისეთი შეუძლია წყალზე სიარული. და ესეც უნდა იყოს, ესეთი სუსტი უნდა იყოს ერთ-ერთი დაპირისპირებაში, იმიტომ რომ თუ ერთ-ერთი დაპირისპირებაში ძლიერი იქნება და წყალზე სიარულსაც შეძლებს, მაშინ ზედმეტად ძლიერი პრობლემი გამოვა. ამიტომ ძალიან სწორად არის, ეს ერთ-ერთი დაპირისპირებაში ესეთი სუსტია და წყალზე სიარული შეუძლია რა. ანუ ბრძოლაში სუსტი უნდა იყოს, თუ ესეთი სიძლიერე გაქვს წყალზე სიარული, ასაც გვია, იმიტომ რომ ძალიან ბრუშნიშა წყალზე სიარული. ძალიან ბევრი მაპია, სადაც შეგიძლია წყალზე გადახვიდე, უბრალოდ და ვეღარ გამოგიყინება ვერასდროს. უბრალოდ წახვალ და შემთხვევით იმალები რა, შოსროლებიც შეიძლება ვერც გაგარყა, შოსროლებმა გააჩინა რამხელა წყალი იქნება და რამხელა ზღვა. ამიტომაც ესე სამინასრულო რო გაისროლო და დიდხანს უნდა ჩატვირთვა, სწორი გადაწყვეტილება, გადავა წყალზე და იმალება რაღაცეით მოიმატებს და გააგრძელებს თამაში. ძალიან კარგია, რომ ესეთი სუსტი ბრავლერი ერთ-ერთი დაპირისპირებაში. აი ხარი ნაჩვენები მომენტი, ხა ნახეთ. ეს არის გაჯეტი ივისი. შეუძლია გადაახტის კედლებს. ხვდები? წყალზე დადის და პლუს კედლებს შეუძლია გადაახტის. ნახეთ. გადახტა, წყალზე ჩახტა და გააგრძელა იქნა სვლა რა. ამას შეიძლება ხა კედლის უკან გასულიყო და ისე გაეგზებინა თამაში. ამიტომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება, რომ ესეთი ასუსტებული ყავთ. აიპერი წინამდებ, აიპერი მოუგებს, ორი დარტყმა უკვე, ძალიან კარგი, ძალიან კარგი, შვენიერია. შემდეგი. პემი წინამდებ, პემი მოუგებს, რა თქმა უნდა, სადაც როზან და პრიბო მოუგებს, პემიც მოუგებს იქ. მეტი სიცოცხლის თარით, მეღადავები, მან წაგება შეუძლებელია. აი, ფრენკი მიდი. ამდენ ჩარტყვა გინდა. ფრენკი გაჯეტით ერთი დარტყმა უკლავდიო. ბაზარია, წავიდა. ბიბიც მოუგებს, რა თქმა უნდა. პასოვის გაგდებრამდე გამოსადე ა ვერ მოუგებს. ვერ მოუგებს. ვერ მოუგო ბიბი. რა თქმა უნდა ვერ მოუგებს ბიბი. იმიტომ რომ სუპერი, ანუ დააკვირდით, აი ესეთი ბრავლერები, რომლებსაც შეუძლიათ რომ ივის ზიანი მიაყენოს წყალზეც კი, ანუ წყალზე თუ გადავიდა, იქაც თუ შეუძლიათ რომ მიაწვდინონ დარტყმა და დააკმონ, მაშინ მაგეთ ბრავლერების წინამდე ივი იმარჯვებს. ესე უბრალოდ ერთ-ერთი ზედაპირისპირებაში რა, ესე უაზრო ერთ-ერთი ზედაპირისპირებაში. მაგრამ ისეთ ბრავლერების წინამდე, რომლებსაც არ შეუძლიათ წყალზე რამე ზიანის მიყენება, იმათა ყოველთვის აგებს ესე ჩოლები ბრძოლაში რა. ბიბი შეუძლია რომ ივიროს ყალზე გადავიდეს, შეუძლია ბურთი ესროლოს თავისი სუპერი ესროლოს, ხო? და მაგი დააკლოს სიცხლე. ამიტომაც ბიბი მაქსიმალურად ვერეკლავს ივის. ძალიან სწორად არ გათვლილი. სიკვირია რომ ამდენი რაღაცა გაიაზრის. ბიბისთან ნიჩე დამთავრდა, როგორც ხედავთ. ანუ ესეთებთან შორსროლებთან მეტეს შემთხვევაში ნიჩები იყო რა. ნანისთან ეს ნანისი შეუძლია მეწვის ნიჩია. რა თქმა უნდა. ოპა. ედგარ, რა თქმა უნდა, ედგარი სად გაიკიდება ივის წყალზე? ვერ გაიკიდება, ამიტომ ჯობია აი ქვე მოიშორეს. ნუ პრინციპში ედგარა ყველასი ქვე იშორებს. ამიტომ ეგრე არ არის. აქ შეიძლება ნიჩე იყოს. ოპა, არა. გრიფი ძალიან ძლიერი არის. ენდა ძლიერი გააკეთეს გრიფი. ბანი სინამდე ხასიავს. ნუ რა თქმა უნდა. გრუმმაც განადგა. მორტისა. მორტისა მოკლავს და დარჩება სიცოცხლით. აჰა. ეგრე უნდა იყოს, სწორია. მორტისეთაში სუპერიტეტ შეუძლია განადგროს, ამიტომაც ძალიან ცოტა სიცოცხლით დარჩა. და რაც იგი უნდა შეუძლია სუპერიტეტ დაარტყა, წყალზეო შეუძლია და სუპერია რა. უკვე შეუძლია. ოპა, რა თქმა უნდა, შოსროლების ძინამდე მარცხდება. ოპა, მაქსი შმაქსი. ცოტა დარჩა, შვენიერია. მაქსის უნდა შორი დარტყმა და შეუძლია რა მექანიზმი. მისტერ პიობა. პი მოუგებს, ნიჩია ვაფშე. ოპის თავისი სტარი შეუძლია ძალიან შორსლულა. ოპა. ნუ ნიჩია, ფაქტიურად ნიჩია იყოს. ფაქტიურად. ბაირუნა. დანადგურეს ბაირუნის. ბაირუნას ყველა კლავს კონდი ერთ-ერთი. შეუძლებელი ვერ მოკლა ბაირუნი ერთ-ერთი. აბოს კვიკი ვერ მოკლავს, მაგრამ ეგეც მოკლავს. აქეს ნიჩია. და იგი ლეგენდარების ინავდექ სპაიკი, სპაიკთან ნიჩია. შვენი უბრი. შემდეგი ლეგენდარი ვინაა? სპაიკთან ახლო ბრძოლაში. კიდე მარემ რა გინდა ზო. სპაიკთან ახლო შეწაგებს, ვიცით ეგ. ქრო მოუგებს. ნიჩი დამთავრდება. დუდუდუ, მაკრო ჩხარი არის პლუს, პატარა არის და შეუძლია აცილებები. მაგიტომაც არც ისე შეარი ქროუსთან. ლეონამ განადგურა. სენდი მოკლავს.
სენდის გადატვირთვამდა ვერ მოკავს. სენდი მაგისნაირი მძინარა, სენდი მძინარაა პრინციპში, სანამ გადაიტვირთება ერთი წელი გავა. ამბერა, ვა, ამბერა გადაურჩა. მეგი მოკდება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვინდა ასი სუპერის აღებას, სუპერის რა თქმა უნდა ვერაფერს აღარ უსავს. მეკითი მაიმუნბარი. ნუ ეხა გვაჩვენები სუპერის გამოყენების გარეშე. თლიან სუპერ. არა, როგორ ჩვენეს? კი, არ გვაჩვენეს. გილი. ქრომატიკ ბრავლერებში რა შეუძლია? გელა განადგურებს, რა თქმა უნდა, სტულ ნიშიეს უსვასთან. კი, და სურჩთან. Ну, бебере, ори, ведь демба вообще мешала мне дира. Винде შემდეგი. Лу, амис колета мокда, так он. Лу четерия именно доупасабели бролере ჩემს. Айрона. Ра байрона, врапси дебилу. Чими кайгур мешли пасисин. Ну, пиве хонде შემიშალოს. Обесвинере. Витари. Давоцау кю. რა კრინჯი ნუბში. დაწერეთ კომენტარებში, თვითონ არ მოხდით აქ, დაწერეთ კომენტარებში. ეში, ჩარტყი. ი ეში სულ აღარ მოყვა, მეტეს ისეთი გაჯეტი აქვს, რომ ხუთყულად ისდები. ლუ. და ბოლოს ივივიში ნამდვილ. აა, ფენგიარი ჯერ მე მგონა ლუს ისა რა ქვია, ლოლას მერე პიდაბი ვი იყო. ფენგი რა თქმა უნდა, მეტი სახალი გაჯერდით ეს შანსი არ აქვს. მოგიდა ესეთი ვიდეო გამოვიდა, ხახო იმიტომ მოგიწონა, თუ მოგიწონა ლაიქი მერ და გაუწყეთ, ასევე გვერდებში ნახავთ წინა ვიდეოებს და აჭირეთ უყურეთ აუცილებლად, თუ არ უყურეთ მაიმუნებები მოხდება. ნახეთ შეგვხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.